გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა მეგობრებო. როგორა ხართ? მოკლედ ჩვენ ვართ YouTube-ზე ახალი და ძალიან გთხოვთ რომ გამოგვიწეროთ. მე ვარ ანასტასია. მე ვარ ელენე. მე ვარ ბარბარე. მოკლედ, ჩვენ ძალიან გვინდოდა იუთუბერობა და გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა ჩვენი არხი და ესეც მოვიქეცით. მოკლედ, ეხლა დღეს გვინდა რომ ბევრი რო არ ვისაუბრო და რო არ მოგაბეზრო, დღეს უნდა გადავიღოთ მუკბანგი. აი ესეთი ტყემლების მუკბანგი. და დავიწყოთ. პირველი ხმები მე. მეორე მე. და მეგობრებო, თუ ეს ვიდეო ავიდა 1500 ლაიქზე, სახეებს გამოვაჩენთ. აუცილებლად. ამის წვენია ძალიან კაი. პროსტა შეხედეთ და დააკვირდით, პროსტა გემრიელია. ეხლა სამი ვერთეთ. მეგობრებო, მერე აუცილებლად გადავიღებ, როცა შემოვა ალუნჩა, შაქართან ან მადლთან ერთად აუცილებლად დაგვიწერეთ. შაქართან არასდროს არ გაგვისინჯია, შაქართან გავისინჯავთ. ამის წვენია საოცრება. მოდი შეხედეთ მეგობრებო. საოცრება. არ შემჩნიეთ დაგვივარა ტელეფონი. საოცრება. მოკლედ, ამით გამშვიდობებით. ეს იყო სულ ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ, კიდე აუცილებლად დაგვიწერეთ. ნახვამდის! კომენტარებში დაგვიწერეთ რამდენ ლაიქზე გინდათ რომ ავიყვანოთ ეს ვიდეო. კარგად. გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა მეგობრებო. როგორა ხართ? მოკლედ ჩვენ ვართ YouTube-ზე ახალი და ძალიან გთხოვთ რომ გამოგვიწეროთ. მე ვარ ანასტასია. მე ვარ ელენე. მე ვარ ბარბარე. მოკლედ, ჩვენ ძალიან გვინდოდა იუთუბერობა და გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა ჩვენი არხი და ესეც მოვიქეცით. მოკლედ, ეხლა დღეს გვინდა რომ ბევრი რო არ ვისაუბრო და რო არ მოგაბეზრო, დღეს უნდა გადავიღოთ მუკბანგი. აი ესეთი ტყემლების.